когда сдаёте в кино видеоше выповет манзилис дамоквидебулеба гастролис куххезе ану раз куххит гависиролец схеули да гвойнтересэпс взогат шемтхваваши рогор арис ис манзили раманзилсац ану раманзилусац ипренц ас вот так раман ранденна чорсац кадавардеба эс схеули рогор арис дамоквидебули гастролис куххезе да мивыгает саболод эс шедеки модыצת гасагебат гадомцереми изторо ферэвсац шевцле изторо рогац а мымцон рогор садацэрили естьки выповет ром т უკეთელ ძერ დ რომელიც არის დამოკიდებული თეტაზე არის ტოლი შემდეგი რამის 2 2s^2 შეფარდებული j-სთან სადაც s^2 უფრო სწორად s-ი არის ის სისტრაფე ასისტრაფითაც უისვრით ამ ხეულს გამრავლებული sin თეტაზე sin თეტაზე და გამრავლებული cos sin თეტაზე cos sin მეც quasipere minda cosinus tetas. ახლა თქვათ, გვაინტერესებს ესეთი რამ. აი ზოგადად თუ ამ თუ ამ ფუნქციას, ანუ თუ დაუკვირდებით ეს d-ის თეტას ფუნქცია, ხო? ანუ თეტას მიხედვით იცვლება. თუ გავაკეთებთ გრაფიკს, თუ გავაკეთებთ გრაფიკს, ისეც რომ აა x ღერძზე გადაზომილი იყოს თეტა კუთხე, ხოლო y ღერძზე გადაზომილი იყოს სწორედ ეს d, ანუ ფრენის სიშორე პრაქტიკულად რამდენი შორს მიდის შეღული. машин ромовогот графики. Ану, огонт, огонт могу дауцари масац, რომ кутхе უნდა იცლებოდეს ნულიდან, ნულიდან э, თეთა უნდა იყოს ნულზე მეტი და ამ მეტიანტოლი простоrat და наклон виентоли 90°s. Ану, идеია ის არის, რომ ზუსტად 90°s თუ ესე იგი ზუსტად ზემოდ ვიშვრეთ, ხომ? და Ändu, 90° მეტი თუ ანუ უფრო აქეთ თუ ისვრით რა მნიშვნელობა აქვს მაგას. მაშინoverline შევobrვნებთ. სულაც და ისევ 0-დან 92-ის მოაქცევთ. რა ანუ იმედია იმედია გასაგებია თქვენი. ანუ შინაარსი დიდი არ არის აქ იმას რომ 90° მეტი იყოს გასროლის კუთხე. მაშინ თეტა მოქცეული არის აქ და გვაინტერესებს რა მოდი ჯერ ნახოთ ეს პირდაპირ გაჩვენოთ ამას. აა როგორი იქნება გრაფიკი, როგორი იქნება გრაფიკი აი ამ ფუნქციისა თუ თეტა თეტაზე არის დამოკიდებული. график ино доохлоებით ай ასეთი график, икнова доохлоებით ასეთი, სადაც ай ეს წერტილი, ай ეს წერტილი, შესაბამება 90° ეს არის градуსებში. ესე იგი, 90° შესაბამება ეს არის 0°-ից ცხადია და ай აქ როგორც შედავთ, ай რაღაც პიკი არის, რომელიც არის მაქსიმუმი. ანუ აქ დახრილობა, მოდი ცოტა უფრო კონტრასტულ ფერს ავიღებ. აქ დახრილობა არის 0. ვა, ამ სტაპილს ფერს ვარ აძი ам ამ ადგილას დაhfillobaris 0, anu mkhebi aris horizontaluri x-qerdis paraleluri, am chovtq'vis teta qerdis da esegi es aris maksimumi, anu unda vipovot kutxis is mnishnoba, anu is kutxe is gradusuli zoma, romlistvisats funktsia uh, aqtsavs am maksimums, anu ai es ra aris egunda gaviqot. ეს ალბათი დებუ კოგი ჩნდებათ, მაგრამ მოდი უფრო მკაცრად და ესე მათემატიკურად დავამტკიცოთ და გამოცნობა არ გვინდა. ამისთვის რა უნდა გავაკეთოთ? ამისთვის გავაკეთოთ ესეთი რამ. ალდგეთ და ეს ფუნქცია გავაწროთ და გავუტოლოთ ნულს. იმიტომ რომ რაღაც ის წარმოებული რა არის? რაღაც წარმოებული არის داخრილობა, ხო? ა რაღაც წერტილში იმის წარმოებული არის იმ წერტილში მისი داخრილობა. და თუ მე წარმოებულს უტოლებ ნულს, ესე იგი გამოდის რომ რაღაც წერტილში ანუ და შემდეგ ამ ამ წერტილს ვუწევ სადაც მართლანულია. ვიპოვე ამ წერტილს სადაც ჰორიზონტალური იქნება დახრილობა. ანუ წარმოებული როცა უდის ფუნქციის წარმოებული ნულს ეს ნიშნავს რომ იმ კონკრეტულ წერტილში სადაც ფუნქციის წარმოებული ნულია დახრილობა არის ჰორიზონტალური. ანუ დახრილობაც პრაქტიკულად არის ნული. ეს დახრილობა არის ნული სწორედ. ამიტომ მოდი გავაწარმოოთ დე თეტა, ისე იგი დავწეროთ დე შტრიხი თეტა დ შტრიხ თეტა თეტა შევერწე კარგად. უბრალოდ პასტის ბრალია მე მგონია. როლ შეკეთ ვწერ. აჰ. აი, ეს არის თეტა. ხო, ეს არის თეთა ის ისტორია. ესე იგი, ეს არის პირდაპირ მუდმივი ამიტომ გადმოვწეროთ უბრალოდ, ანუ შეგახსენებთ რომ თეტათი ვაწარმოებთ, ხო, ამიტომ აქ ერთადერთი ცვლადი რაც გვაქვს არის თეტა. ეს გადმოვიდა მუდმივად და ახლა ამას გამოვწარმოებთ. სინუსიც დამოკიდებულია თეტაზე და კოსინუსიც. ამიტომ მაგ რა მოხდება? გვექნება ესეთი სიტუაცია. გაწარმოundefinedა ჯერ ანუ ნამროვლს ისე დავწარმოებ. ჯერ გავაკეთოთ პირველი წარმოებული გამრავლებული მეორაზე. პირველი წარმოებული, sin-ის წარმოებული რა არის? sin-ის წარმოებული არის cos-ინუსი. ესე იგი, cos(θ) გამრავლებული ისო cos-ინუს θ-ზე, cos-ინუს θ-ზე და ამას მინუს დავწეროთ მოდი ჯერ. მოდი, სხვა ფერი დავწერ მინუს, ფრჩხილების ფერი დავწერ მინუს. ახლა ეს გამრავლებული ამის წარმოებულზე. ანუ ამის წარმოებული ხო არის ეს? მოდი და მიუძიტებ კიდე. აქ ყოგეთებს უბრალოდ დე sinus თეტა გავყოფილი დე თეტაზე. და ახლა გავაკეთებთ ამის წარმოებულს, რომელსაც გამოვრავლებთ ამაზე. ესე იგი, ეს იქნება ამას მინუს sinus თეტა გამრავლებული sinus თეტა გამრავლებული - sinus თეტაზე ვიტყodim. მაგრამ მინუსი უკვე წინ დაઉწერე. ანუ А зато, чинастар გავიხსენე რომ კოსინუსის წარმოებული არის მინუს სინუსი. ზოგადად, გამრავლების წესი არის ესეთი, რომ თუ თქვაც რაღაცა უ ვს ვაწარმოებ, მაშინ უს წარმოებული გამრავლებული ვზე პლუს ვს წარმოებული გამრავლებული უზე იქნება. ანუ პლუსი გვაქვს. მაგრამ რადგან ვიცი რომ ამ ორიდან, ანუ სინუსიდან და კოსინუსის წარმოებულიდან, კოსინუსის წარმოებული უარყოფითი იქნება,overline უარყოფითი ნიშანი დავწერე. Амитом ак პირდაპირ გავწერ ისევ синус синус тетас. То есть, миырет эс эти рагас. Дэт тетас წარმოებული არის ორი эс квадраტი გაყოფილი ჟეზე და ფრჩილებში, იმიტომ ე გასაგებია, წარია косинус жер косинуси - синус жер синуси. Сада цес косинуси არის ამის წარმოებული, эс синуси არის, эс минус синуси არის ამის წარმოებული. კი ბატონო. ახლა расويכתებს. Асад рамас მიоક્ષოთ ყურადღება. ეს ყველაფერი ჩვენ გავუტოლეთ ნულს. ეს ყველაფერი გავუტოლეთ ნულს, ხო? მაშინ გადმოწერთ ახლა მოდი ეს გამოსახულება. მოდი გადმოწერთ ეს გამოსახულება ქვემოთ. აა, საწაულში ასწავშლი. შეიძლება მეტი რაღაცები არ ჭირდება. ოპა. აი ესე. ცოტა პრიტრით მოაშოროთ, კარგი. ესე იგი. გვაქვს а мы можем сюда вот взять, сперва прямо с кадр вытано. а 2s² * j-зе, 2² * j-зе в числивше косинус² тета минус синус² тета. аргумент а амас, у меня на с у числиле. а амас утолებთ ноль. то есть s у дрис нуль. А хвала, первое, что ძალიან გავგიმარტივებს საქმეს, იქნება ასეთი რამ. ორივე მხარე გავყოფთ 2s² შეფარდებული j-ზე. Машин, ორივე მხარეს თუ გავყოფთ 0-ი გაყოფილი ნებისმიერ რიცხვზე 0-ია, ამიტომ უბრალოდ ამ მხარეს გავყოფთ 2s² გაყოფილი j-ზე და შესაბამისად s უბრალოდ გადავარდება. ამიტომ ხელახლა ვარ დავწერ უბრალოდ ამას გადაхваზავ. ესე იგი, დაგვჩა cos² cos² θ - sin² θ = 0. ორივე მხარეს დაუმატოთ sin² θ. მაშინ მივიღებთ, რომ cos sinos cosinus² θ cosinus² θ ტოლია sin² θ-ს. ტოლია sinos² θ-ს. ახლა რამდენიც რა შეიძლება ამის ამოსახსნო, მაგრამ მოდი ჩვენ ასეთი მარტივი ხერხი გამოვიყენოთ. ორივე მხარეს ორივე მხარეს გავყოფთ cosinus² θ-ზე. ეხლა მიხდებით, რაs ვაკეთებ. თუ უკვე არ მიხდით ორი ამ ხარისხო გავყოფ კოსინუს კვადრატ თეტაზე რა მოხდება მარცხენა მხარეს დამრჩება 1 ხომ ეს ყველაფერი პირდაპირ უდრის 1-ს ხოლო აქეთ გვექნება რა ისე იგი მოდი ისე დავწერ ა 1 ტოლია sin კაფილი კოსინუსზე sin თეტაან კაფილი კოსინუს თეტაზე კვადრატში რატომ? იმიტომ რომ რაღაცა კვადრატი გაიყოფილი რაღაცა კვადრატზე იგივე არის ამათი განაყოფი квадратში. ანუ sin-ი გაყოფილი cos-ისზე კვადრატში. sin-ის გაყოფილი cos-ისზე არის ტანგენსი. ესე იგი, ეს შეგვიძლია ჩავწეროთ როგორც ტანგენს ანუ ძა ასე ასე არ წერენ ხოლმე, აღარ წერენ ტანგენს თეტა კვადრატი ან ტანგენს კვადრატ თეტა. ესე იგი, მივიღეთ რომ ტანგენს კვადრატ თეტა უდრის 1-ს. ახლა თუ რაღაცის კვადრატი უდრის 1-ს როგორც კვადრატული უდრის ერთს. როგორ მოიქცეთ, რომ გავიგოთ ეს რაღაცა რას უდრის? უrauდ ორი მხარეს ერთს რა, ზოგად ნებისში რამე სამ შემთხვევაში ერთს. უrauდ ორი მხარეს ამოვიღოთ კვადრატული ფესვი. ეს პირდაპირ მიგვიყვანს იქამდე, რომ ტანგენსი და ამ ადგილის ფესვია ტანგენსი ტანგენს თეტა უდრის ერთს, ესე იგი მივხვდით, რომ ტანგენს თეტა არის ახლა ერთის ტოლი. და ახლა აქედან შეგვიძლია ძალიან მარტივად დავადგინოთ, რომ არკ ტანგენსი, სხვა ფერებში დავწერ, არკ ტანგენსი 1-ის არის რა? ანუ პრაქტიკულად ეს რას ნიშნავს? რა გრადუსზეა ტანგენსი 1-ის ტოლი? ანუ სხვაგარად რომ ვთქვათ, არკ ტანგენსი 1 გვაძლევს in გრადუსს, რა გრადუსზეც ტანგენსი არის 1-ის ტოლი. ანუ პრაქტიკულად თეთას ნაცვლად არკტანგენს 1 რომ ჩავსვათ, იქნება ჩინარსობრივად ზუსტად იგივე. ანუ ეს ზუსტად უდრის თეტას. და ჩვენ, უბრალოდ ვიცით, ცნობილია, რომ არკტანგენს 1-სა არის 45°C. ესე იგი, გამოდის რომ 45°C-ზე, გამოდის რომ 45°C-ზე თუ გავისროლთ ეს შევულე 45°C-ით თუ გავისროლთ машин искадо га гафринდება ყველაზე შორს. მოდი ნახოთ რა არის ეს সিডি-დე, ანუ რისიტოლი არის 45°ზე. ანუ 45°ზე თუ ჩავსვამთ ამ გამოსახულებაში. ესეი, გამოსახულება არის როგორც გახსოვთ ა დე ტეტა. ის ორი პერებს, აღარ შევანაცვლებ 2s² გაყოფილი j-ზე და sin(θ)/cos(θ). მოდი ნახოთ sin(θ) = √2/45°. sin(45)s არის ფესვი 2 გაყოფილი 2-ზე და სხვა თა შორის ეს არის კოსინუს 45-ის. ესე იგი, sin-ის და cos-ის ერთმანეთის უდრის 45°სა და ეს მნიშვნელობა არის ფესვი 2 მეორედი. ანუ გამოდის რომ ფესვი 2 მეორედი გამრავლებული ფესვი 2 მეორედზე გვექნება, იმიტომ რომ sin გამრავლებული cos-ზე ზისაკი. ფესვი 2 მეორედი რომ გავამრავლოთ ფესვი 2 მეორედზე, ეს არის პრაქტიკულად ფესვი 2 მეორედის კვადრატი ფესვი 2 მეორედის კვადრატი. ანუ цагем рицхвели квадратში და салკემ მნიშნველი კვადრატში. მრიცხელის კვადრატი იქნება უბრალოდ 2, მნიშნველის იქნება 4. 2 მეოთხედი, ანუ 1 მეორედი. ესე იგი, გამოდის რომ ეს გამოსახულება უნდა გამომრავლოთ 1 მეორედზე, რაც ნიშნავს იმას, რომ საბოლოო პასუხი იქნება S კვადრატი გაყოფილი S კვადრატი გაყოფილი G-ზე, იმიტომ რომ ორიანები ერთმანეთს გააბათილებს. რაც ისეთ შედეგი მივიღეთს, როცა ჩაუსვით 45° ამ გამოსახულებაზე, ანუ გამოდის რომ ყველაზე შორს შევული გაფრინდება, როცა 45°თ გავისვრით მას და მაქსიმალური ფრენის სიშორე 45°ე არის ზუსტად აი ამ გამოსახულების თოლფაში.